აი მე ძალიან მაინტერესებდა ნამდვილად ეს რო ჩენი ჯოჯოხეთი სათამინე ბოლო ჟამს აპოკალიფსი გწერია რო ვიხილეო ანგელოზები რომელიც ესე იგი უბსკრულის გასაღები ეფრატო ხელშიო და ადამიანთა ცოდვათა გამო ვინაიდან ადამიანები პიქს მიახსენენ დედამიწაზე, იმიტომ რომ იქაც უკვე ცოდვას მივიდა, მაგრამ ერთი მომიდა და ისევე გამოასოდა პირიქით მომსახალია ცხოვრებაში, მაგრამ ბოლო ჟამი ანტიკრიზის წინა პერიოდების სერია, რომელიც უნდა ეშვაგე იქნა შემოჭილი. რო ადამიანების ცოდვათა გამო არა ის ინდოეშ მოხდა ძალობრივი ხდომას, როცა დედამიწაზე მივა პიქს ცოდვა და ის სოდვის გამოითხოვება სწორედ მეორე პროცესას, როგორც ჩვენ როცა ადამიანებს გულებში ნელა შემოსაწმება და მივდივართ იმას, რომ ეშმაკთვე ძალაუფლებას ვართმევთ, დარვაძლებთ, მერე მოვა მადლის უწმინისა. ანუ ეკლესია შეფო დიდა თავდება, ანუ ჩვენი გულებს ხედავს გვით. და ასე რომ ადამიანები როზე გამოდგებიან, აი წერია რომ ეშმაკს არაფერი არ სწამს. მას არ შეუძლია მოვიდეს, ამას არაფერი არ კიდობენ, არაფრის გაკეთება არ შეუძლია. ამიტომ ზეგარდა მას ეძლევა ძალაუფლება და როგორც წერიათ, იცით? ეხლა მე არ წამომიღე ეს თუ არა განახე გონი აპოკალიფსის მეხუთე ამდან იწყება. რო აჰო, აღხსნავს და ამ უფსკრულიდან ამოვიდავ კალიეზების მსგავსიო. ერთ წაგიკითხეთ ახლა წინა იმას მაშინ, მაგრამ მოზე ამ მიმართულებით არ გამისვია ფაზი. და ნახე რა წერია. მეცაო ბრძანება, ნუფთიზნების გარეშე ეშმაკიც ვერაფერს ვერ აკეთებს. არ ფიქრობთ, რომ ეცემა ჩვენსგან. რომ დედამიწას არ შეეხოს, არც ბალახსო, არც ხესო, არც გამეწურებსო, არც ფინოელსო, არც მხოლოდ ადამიანებსო. და კალიები რას ნიშნავს ახლა? კალიები არის იმ ხალხო, რომელიც უკვე უფრო გასაგები იყო ისრაელებსაც, რომ კალია რო გადაუვიდა, რამეს ყველაფერს გადაჭრდა. და ეს არის ის ბოროტისულები, რომელიც იქნება გამოსული, ანუ ჯოჯოხეთი, თავარი ძალები, რომლებიც ამოდიან დედამიწაზე. ამიტომ მომები რომ ნახევარი ჯოჯოხეთი დედამიწაზე ამოდიან. ანუ ეს პროცესები ჩვენი ცოდვების გამო უშუალოდ ღმერთი. როგორ? არ გინდა ღმერთი ამოდო? აი მაშინ ჰა მომიგიშოს. აი ურჩი მიუშვინებას თვითონ შეეკრება სნევას. თუმცა აი ესეთი პროცესი ვარდებით ცოტი სოფელი. და ამიტომაც არ შემოხახო რომ აი ამ ბოროტული სულის გამო, როდესაც დღეს გაგიკვირდება ადამიანი ისეთ რამეს ითხოვს, რომელიც ეშმაკი არ მოითხოვს. აი მე გუშინ ახლა ევფეიონეს შეხვედრა აქვს ეკონი პედაგოგებთან და ერთ-ერთი უსაფრთხო შეკითხვა ასეთი, რატომ აზრუნოსო სკოლებში რო საპატრიარქო სკოლებში დაიშვასო საფთო ისტორიები. და ეს განმარტავდა ძალიან აუცილებლად ეს იყო რა ძალიან ძლიერი გეას. საუბარი რომ საუბრობს ასეთ რამეზე, რომ თქვენ რატომ გონია თუ არ ცდილობს, რომ ვინ არ ცდილობს ეკლესიას არ და პერიგით გასო. მაგრამ იქ აქ წამოწმული იმ ჩვენი, რომელსაც ელიტარული საზოგადოებად მიაჩნია თავის თავი და საქართველოს სახეებად უნდათ რომ დაანახო. მათი აზროვნების შედეგად გული დაგეწება, რომ რანაირი მდგომარეობაში ვარ ჩავარდნილი, რომ ეს საზოგადოება, რომელიც მითუმეტეს განათლების სფეროში მინისტრები და ეს ადამიანი, რომელიც კონდესო და რომელიც თვითონ პროგრამას ეშმაკზე უარეს პროგრამას ხდია, როდესაც კიდე რომ არა ეკლესია და ეკლესიის შარევა, კიდევ ანტიქრისტეს ან ბოროტების, სოდომ გომორის უდების კიდევ პროპაგანდა და სკოლას ბავშვებთან გაიციათ. და საიდან მოდის ეს? ჩვენი და ყველაფერს ეშმაკს ვერ დავბრუნებთ. ე ჩვენი და სიმულონდა ეშმაკს ჩვენ დავბრუნებას. იმიტომ რომ მერტი გვეუბნება ჩვენ რომ ღერით მარ გასვიდება ადამიანს. არც გავუთეთრდება, არც გავუშავდება ღვთისნების გარეშე. და ეს რა ხდება მაშინ? რატო აქ ძალაუფლებას? ჩვენი უგნურების გამო ძალაუფლება. ამიტომ არ შეიძლება ჩვენ ერთადერთი აი მე მაგათა ჩვენ თავში ერთ რამე შეხედე, რომ ჩვენ ნამდვილად უფრო მეტად მივდივარ და მივდივარ რაღაც პატარა ეკლესიურობის ხო მითუმეტებს ხედავ რომ აზრო მეგონა ჩვენ რაღაც შეგვიდა გავა. არავით ჩვენ არაფრის გაკეთება. ჩვენ ვერ მოვერებით ამ ძალებს ვარ აღმეთი. ხო გასვას? ასე უნდა მაცხოვარი პეტრესი.
Петре, უხალი ამოცო ვინც ჩემი გულის არ დაცარს ყველაფერს პეტრეულება უფალო შენი გულისა დავტოვებს ყველაფერი და ჩვენო როგორ თუ არა ღმერთიო ვერც ხონდები ესე მოციქულებს ეუბნებიათ თუ არა ღმერთი ვერც ხონდები ანუ რა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის პროცესები მიუხედავად იმისა ჩვენ კი ცოდვისგან მიდრეკილი ვართ ადამიანი რომ უნდა ეძებო რაც ღვთისთვის სათნოა შენ არ უნდა ეცადო ადამიანი გააკეთო ისეთი რამე რაც ღმერთს არ მოსწონს აი მაგათად პავლე მოციქულის თუნდაც ის პროცესები რომ პავლეს ეგონა როგორც იმსახურებოდა და დევნი და ქრისტიანებს მას ეგონა ისე კი არა როგორც დევნი რომაც რომ მივიდნენ და უთხე რომ მართლა აღდგა და დიძალი ვერცხლი მისცა რომ გაჩვდა ანუ თავის პირადული გაკეთებული სული რო ქონდათ ამიტომ ღმერთი ასეთ ადამიანებს არ უსწრებს გონებას მე ამას ინებზე ბიბლიას ვკითხულობდი განსაკუთრებით რომ ძალიან დიდია მაგათაშოთ ყოველთვის რომ ისე გადახედა წმინდა წერილს ეოლი ახალი აღთქმა და იქ არის ძალიან ძლიერი ადგილი როდესაც მოსე აღარ ჩანდა და გადის უკვე თაზე ასული სადაც უფალს ესაუბრებოდა და იესო ნავეზე წერია იესო და ნავეზე დაბრუნებული მოსე ზემოთი ფილები როდესაც მეთმა თავის ხელი დაწერილი გადმოსა რომელიც მე დაამდგენ მოსე ანუ ღვთის დაწერილი მე თვითონ კაცმა დაწერა ესა ჩვენ გაუგუმათებული მიდრეკილი და რო არ შანდა არ უნდა მივიდე იმიტომ რომ არ უნდა დადგენილი იყო მოდელად ერის მოდელად და მივიდე და არ უცხო რომ არც ღმერთი შანდა არც მოსე და მოგეცო ღმერთი რომელიც თავანი უნდა ვსეთო და არის თავის კაცური სისუსტის და გამოადგა და ბაშინო ჩამოესენითო საყურებიდან გაზეულობა რაცა გაქვთ და ჩამოხსნე და გამოსახედი ხყოს გამოსახულება და ხყო რატო აი რა გაუკმართებული გონება რომ ხყო ხოლმე არაკათი წერებოდა და ხყოს გამოსახულება სენ თაყვანი ან კერპული სული რას ნიშნავს ვითარცა ღმერთს არის ხდა სისული როგორია რომ ახლა სად ღმერთი და სად ჩვენ კაცი მაგრამ შენი სახელი და შენი წოდება რომ უწოდო ცხოველს რომელი პირიც ხო ამაზე მე შეურაცხყოფა შენთვის რა არის ეს ხო და მოსეს ეუბნება ჩადიო მოსეო შენი ერთი გამიდგავო და კერპებს დაუწყე თავისი არა კერპებს უწყოთ არა თვითონ შექმნა მე ზვარგის იმეთი ხოს ცხოველის ვარეს და რო ჩადის მოსე და ნახავს ესე რა გააკეთა თავზე იცავს რომ მისი ერი აკეთებს ამას და აიღო ეს ორივე ფილები და დაამტვრია და მის რჩეულებს კიდევ ვინც იყო რომ არ უსუთხა რასებში ჩემ ეს რა დაგიშალო ესე ნაცუტო რომ რისხვა აუტეხი ხალხს ხვთვის იმაში და არ უნდა გამიჯავდები ჩემო ბატონო მომთხოვენო და იძულებული გამხადენ იმიტომ რომ იცოდა ფიცხელი გული მათი რო არ გაეკეთებია უკვე არაკეთილის კმიდრეკილი იყო არის მოკლედ და არის ახლა მაპატო იმდენ რომ არ იყო ის სიძლიერე რომ თუნდაც საერთ სიკვდილზე წასულიყო რომ მეტი დამგარდა ის გოჩი არა და ამიტომ არისაც ეს უნდა შეეთვალა და მე ახერ არ ხდება გამოდის მოსე და ეუბნება თავზე გამოდითო ჩემი ხალხი გამოიყავით მაგან გამოიყო წადითო ეხლა უნდა თუ სამე შეხვდებათ თქვენი ძმა იქნება თქვენი ბიძაშვილი ყველა ვინცა უნდა შეხვდეთო მოკალითო დაიწყეთ რისხვა ძმაც მის წინამდე წავით. ეს რაც უსაფრთხოა, როდესაც ჩვენ კერ თაყვანის სამყაროსკენ გადავედით ადამიანები და ესა თუ ის პიროვნებები დაავყენით ყოველთვის ღმერთზე წინ ყოველთვის მათა შორის სისხლი დაიღვარა საქართველოში რატო? ისინი ღმერთს არ უყვარს კერ თაყვანის სამყაროსკენ. ესენი ვერ მოუშურეთ ქართულმა ადამიანებმა. და თა რომელიセმი არ ხედავენ იმ პიროვნებაში როგორი სული აქვს. ის ვის მხარესია იმიტომ რომ დღეს არის ასეთი პროცესი რომ არის უკვე ეს აღარა ჩემ მოხარათ ყოლა ეს არის პიდაპირი ქრისტე ხარეზე ხარ ან ხარ სატანის ხარეზე შემოს ხარეზე ამიტომ რათი უნდა განსაცდო შენი მდგომარეობა არამოთო სიტყვა პასუხი ჩაცმა დახრომითაც უნდა შეხედოთ რატო მოციქული ბძანებს, მომბაძა ვიყავ ჩემ და ვითარცა მე ქრისტესა.
გადახედით ახლა თქვენ, როდესაც დაეცა ლათინური ეკლესია და პროტესტანტული სული, შევიდა დანარჩენ ევროპაში და ლათინური პროტესტანტული სული შევიდა. სამდულო დასის გადაგორდა, ჩაცმა დახურვით, ითქვა პასუხით. ეკლესია მადლი და ფუნქცია დაკარგა და როგორც დაკარგა ეკლესია ფუნქცია, ხალხი დაემსგავსა აი უმწყემსო ფარას. და შეიძლება უფრო მეტად ვთქვა, კაში ჩაპლი ვითხებ დაემსგავსა მე რეშმა ზოგიერთი ადამიანები. და გადახედე მათი ჩაცმა დახურებას უკვე როგორია. ხო? იქ შემოვიდა უკვე ევროპა და ვნახოთ უკვე ის ყველა პროცესები, რომ მე მახსოვს მე-19 საუკუნის მაგალითად სურათები, რომელიც მაგალითად ქართველების ჩოხა ახალი ტანსაკაბაი მუსა, მაგასაც ეფესაუშენ საწერია და სხვადასხვა, ყველას შესამოსილი კაცის და ქალის იყო კაბით. აბარანერი მამაკაცობა სხვა, დედაკანო, აბა, ჩოხა, ახალოხი, ჩაცმულობა, ყოველი იყო ეკლესიური. მაცხოვარს პარტიემსა, ფილონ, ეს ანაფორა რა არის და ყველაფერი, ანუ ოღონ საერო სხვა იყო და მერე ევროპულმა სულმა, ნახე, კოსუმი ამოჭირები გააკეთე, მერე კოსუმი დაახე, კოსუმიც გაიხადე, მერე შორტიკები და ეხლა დაიწყეს ხარაბები უკვე, გაგიკვირდება დღეს რო ნახო გონებრივი დაცემულობა, აი შემოდაინახო. თუ კაიგი არ გაქვთ, თუ უმოთურ საკითხებს ჩახედე, შეხედე. თმების ასია პარსვები, კაცების უკვე გადაიგე და კიკინების განშობა. ხალი უნდა რა ასაუბრო ევროპელი. როდის იქნება მეორე მოსლობა? ხალი როდესაც კაცს დაემსგავსება, ანუ თავზე თმას აღარ აჩერებ და გადაიბარსავე. შეხედე, ხალი არ აჩერებს თავზე თმას, რომელიც მისი მანდილია, სილამაზია, ჩვენება. საერთოდ თმა ეუბნება ხო? და თავცავამდე ოიჭერიო მაშინ შენი თვა და მითაცა მეძავა ისეია თავში შევა სახალება ეძეთა საფუძვლო იმაში ეპისტოლებში და ჩვენც უკვე როდესაც ერისკაც სასურულ დასაქვს უფლება გეძერთმიანობისა მაგრამ ნაზარეულობა აი როგორც და ყოველთ იმ გზას ვარ მე ნაზარეულობა გადავიდა თქვენ უნდა შეიმეცეთ და ეს ეკლესიაში გადმოვიდა ანუ ძელწვერიანობა საერთ ადამიანებზე თმების ძელთმიანობა არ შეიძლება და ჩვენ არ ვინა კიკინები დავდივართ ის ხარეზე ხარ ის მიდრეგილება დაუყოდე შენ თავში გინდა ეს მოხდეს ხო არის მე შენ არ მოთხოვს პასუხი მერე აზროვნებები შეიცვალა და როგორი აზროვნებები და რატომ შეიცვალა იმიტომ რომ დღეს როდესაც საპატრიარქოზე გახმერია რომ რატომ ამდენ თაღას გადო მარტო ილიას რაღაც სასწაულებელი ფიგიში მისი დაფინანსება ნახე და მე ნახე თუნდაც მისი კადრები ნახე და ნახე სხვა არა მარტო მისი არამედ ის სასწავლებელი რომელიც დღეს უცხო ბაზაზე შექმნილ ყველგან მიდის აი მე ჩემი სულიერი შვილის აღზრდას მომისმენია და ეგეც უბრალოდ მიდის ესე შეფარული სხვადასხვაგან აი ამ სწავლებლობის დახდასმა ახალგაზრდაზე თან განსაკუთრებით როგორ ახალგაზრდაზე ნიჭიერ ახალგაზრდაზე და რატო იჭერენ უფრო მეტად ნიჭიერ ადამიანს? როცა ამბიციები აქვს, თუ კი მან შეკრება ხმეთა. ამიტომ ამას უნდა ძალიან ძლიერი გაძლიერება, სულიერი გაძლიერება უნდეს. თქვენ არ იყოთ უბრალოდ რაღაცას, აი გეთქვით, როცა რომ იყოთ ვისაც და სახში ნელ ძალთა კრება და იქ კარგად დაუკეთეთ ადგილს. ნელ ძალთა კრებაში სადაც შეშმოგები, ჩობენ, პირდაპირ ყურადღებას ამახვილებენ ახალგაზრდობაზე, რომ არ უნდა დაგვიწყდნენ ხელიდან. როა ვეცადო ჩვენებურად აღზარდოთ. ესე იგი, მათ უნდა რომ ეშო მათ უნდა აღზარდოს ახალგაზრდა და რატომ უნდა ახალგაზრდობებს წამოწევა წინა პლანზე და რატო აკეთებთ დღესაც. ხო, ხოგი ნახავთ, აი მაბადოს მეთმადა თქვენ მოუხაცავთ ბავშვი ასეთქოთ, აყენებთ დიდ თანამდებობებს. რატო? იმიტომ რომ ამბიციური, როცა ადვილად მართალია, იმიტომ რომ მას პატარა მიაჩვენე მის ამბიციებს, იმიტომ რომ როცა ადამიანი ასაკისა და ცხოვრებისეული გამოცდილება ყველაფერს მაზე ეს პროცესები იმდენას ვერ მოქმედებს, იმიტომ რომ ეს კაცი დაავინებული არის, თავშა და როცა ახალგაზრდა ჭაბუკი თავის ამბიციები აქვს, ადვილად მართვადი არის ის და არა მარტო ამით ანტიქრისეს 30 წელიწადსა უკვე სახელმწიფო მართული უნდა გამოვიდეს და ანუ მისი წინამორბედობა საქმეში და უნდა ჩადოს. და თან რანაირი პროცესი მიდის ეს
და არ ვფიქროთ ეს პროცესი რაზეა გასადგენი. რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე ცუდი დღეს, რომ ჩვენ მტერს ვეძებთ რომელიღაც სახელმწიფოში. მე კიდო გემები ჩვენი მტერი არც რუსეთია, არც თურქეთია, არც ირანია, არც რომელიმე სხვა, არც ევროპა და არც ამერიკა. ჩვენი მტერი არის მეთან გადგომა. რო ჩვენ არ ვართ მიზაზე, რომელი მიზაზედაც ჩვენი მეფენი და დედოფალი, რომელიც კრიბავდნენ ხმეთა და რომელიც იყვნენ გონიერნი. და თავის გონიერნი სულიწმინდის მამა თავის პოლიტიკასაც ქმნიდნენ და თავის ოჯახსაც უვლიდნენ და თავის თავს ცხონებისაზე აღებდნენ. დრო წერია საპატიმროში. გადაიჩინე შენი თავი და შენს გარშემო ათასეული გადარჩები. ანუ თუ კი შენთან ეცდები და შენ თავში შეხედავ შენ სულთან მას, მიღუნები კაცი, რომ შენთვის კაცისთვის ყველაზე დიდი მტერი არ არსებობს არავით ვარა შენი თავი. და შენ როცა შენ თავს დაუცხებ ბრძოლას და გამოხორებას, მე ღმერთი დაგილაგებს შენ გარშემო ყველაფერს. იმით რომ კიდო გეუბნები, ღმერთ ძალუც ის, შენ თუ დაანაგებ დაგილაგებს. ახლა გადახედეთ ერთ რამეს. შეიძლება ვიტყვით რომ აი არ დაალაგდეს თელ სახელმწიფოში, იმიტომ რომ თელ სახელმწიფოში მარტო ერთი გეუბნება აწყდეს ყველაფერს, ხო? ეს მასა წარმოადგენთ ამას. შენ გარშემო და მაგრამ თუ კი მასა გადაო ღვთის სიმბაოში და ღვთის იმედზე და არა კაცის იმედზე, იმიტომ რომ ყოველი კაციც რო არის, წერია, რა იმევა გუფას ყოველ რომელი მომავალი. ხო, ძალიან გვიყვარს ჩვენ, რატო გვიყვარს ახლა ქართული გული არ მოს ვერ წაართვა. რატო გვყვარს დღესაც პატრიარქი, რატო გვყვარს მაგათად ღვთისმიერი ადამიანები სასულო და შეკეთებული თუ საერთო ადამიანები, რომელიც მოისმენ. იმიტომ რომ როცა სიტყვა ღმერთთან არის, ის ასე მოგწოს რომ სასარგებლოა, მაგრამ როცა ადამიანთან არ არის ღმერთი და არეკეთილია, პირიქით, ეს ორი სიტყვა აწუხებთ მათ. ამიგეთ და გამომია დღეს ადამიანები უდეს უკვე დაღდასმულია და კითხვის გაკეთებული ვითარზა, ის ადამიანი რომელიც თავი დადეს სამშობლოს მისაღებს და თავის ოჯახი დადე რაღაც განსაცდელში, ეს პატერამი არა. თუ ვერ ეხმარები, მერე მაინც პირი განკითხვებს შევადები. ამიტომ ერთადერთი რაც არის შემოხახო, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი ოჯახი, ჩვენი თავიდან დავეცოთ ჩვენი გამოსვლები. იმიტომ რომ ოჯახი არის წმინდა, მერთი იმ ოჯახის ხელით მის ერთიდაც რაღაც კეთილ საქმეს გამოხატავს. ასეთია დღეს მაგალითად იონათოსის მშობლები. ნახე, ძველი ართმთლიანთ რო ნახოთ და ახალი ართმის წმინდა წერილები რო ნახოთ, ყოველთვის უმრავლო შემთხვევაში მშობლების მდგომარეობა აისახება თავის შვილ. ამიტომ გენეოლოგია ნახე, როდესაც მოგცემას გვარმო ჩვენ. ხო, მშობლებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ძალიან მეორე წმინდა ცხოვრებაში არ მაგალითად, რომ მივიდა ერთი და უთხრა, აი სამოსი იყო ასეთი და უთხრა, წმინდა მამა შვილი ყავსო ამა თუ გამეშვილები. აგიო, შენ ქმარს მოკითხე. შენი ქმარიო, კასაპირო არისო და აიქო ხალხს პარავს. ოცო იპარავს. აი ამის გამო მოდი საჩინო თქმიჯავ და ის ფული კიდე ორმა გაწამში გადავიდესო. გამოსტორდესო შენი ქმარიო და მეთი მე დავასაც გამოასწორებს. ასია. შობლების ბარომეტრი არის შუბი. ამიტომ თუ გონიერი ხარ, უნდა იცადო რომ შობლები უფრო გავთით ეკლესიურ უმეტად უნდა იყოსო. ამის მაგალითი ვინა? თუ არა ეტარია მოსინე, ამათაც მისი მშობლების დედა, რომელიც მივიდა აი წმინდა მამასა ასან როგორ დამოიწა. მედილონ დაბროს მედილონთან და ტირილი დედა ცრემლით მივიდა და სთხოვა თავიშვილის შესახებ. და როდესაც წმინდანმა შეხედა მის თვალებს, უთხრა რომ ასეთ ცრემლს უყვარი ეს ტირილი დაგიტოვებს. და წმინდანმა დაიწყო ლოცვა და მერე როდესაც მიიყვანენ ეს ადამიანი, რომელიც უზინო ცხოვრებას ზემოცხოვრებაში იყო, დღეს არის ეკლესიის მამა. ერთხელა დიდი გამთამედარია მოსინი მერე. ესა მშობლების სწორი მიმართულება მისი ლოცვის შედეგად და წმინდა მამების ღირსება. ამიტომ ვთქვი, თქვენ სულ უნდა გიხაროდეს და მადლობა ამ კეთილგონიერ ჩვენ ყველაზე დიდი ბედნიერი ვართ
ქართველები. ძალიან დიდი მეტნია, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ისეთი დიდი ძალა ეკლესიაში, ერშიდაც, რომელიც ძალა დღეს არც რუსეთ არც ეპეჟის არა. კი მამო, ძალიან დიდი მამები არიან, ათონელი მამო, უდიდესი მამები ვიყავთ. მაგრამ აი ესეთი სიძლიერე რა დღეს ერთ მუჭად არია ჩვენ პატრიარქის გარშემო, როგორც დედა ფუტკართან ეს მთელი ჯარი, რომელსაც ვხარია თელის. ხო, აი ესეთი სიდიადია ჩვენთვის და ასეთი დიდი სიბრძნები, რომელსაც დღეს აი ამ დემთავრული ბაგებიდან მოისმენთ და სასურთ ასეთ ბაგებიდან მოისმენთ, ერის ადამიანებიდან ქართულ გულს დაინახა, ხო? ეს არის ჩვენ დიდი გამარჯვება. მე ამიტომ წამ შემოყვება, რომ ჩვენ ერს ეს ძალები ვერ მოერევია. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცადოთ, რომ არაზროს არ უნდა ქონდეს ვინმე სიმედი თუ არა ღმერთით. მოგამინეთ? იმიტომ ერთადერთი ღმერთს ამოცხოვრები და უნდა გეპარეს ის ხალხი, რომელთანაც არის ღმერთი, სულიწმიდა და ის აღისახება მის მათ პირად ცხოვრებებში. დამგეთა უნდა შევეცდე ჩვენ. მე მახსოვს, როდესაც მე უფე აი სანამდე აი ლოგინა ჩავარდებოდა, დამიძახა ეთხა და ბოლოს მითხრა ერთ-ერთი ანდერძივით მითხრა და ერთ-ერთი აი კიდევ დაგემეორებს, რომ იცოდეთო ილიო როგორც ანდერძად გაძლო, ისეთი დღეები დაგიდგებოდო. ომს დაუწყებენ ძალ ეკლესიას და პატრიარქს და ვინც შეხედავო ამ ძალების წინამდებ წავდიან, ვინც არ უნდა იყოს საერთოდ მოშორდით ტერიტორიას. ეს არის სწორედ ამის დანაბარები. ამიტომ მეთმა დაგროს, თან გადახაროთ, მეთმა ინებოს ყველა სფეროში, სადაც არა შინ და გარეთ. ხო, ვთით მოხდეს ასაზრება ყველა ადამიანთან, მეგობრობის იქნება თუ ყველა უთერთობის და ყველას პროცესი. Argument, which is my